Ma ti sei!
საიდანაც ვარაუდობდნენ რომ გამოიყვანდნენ რუსულ ხომალდს მგზავრებს და პოლიციამ დაასწრო მათ კორდონის მობილიზება, აქ გააკეთეს კედელი ცოცხალი და ძალის გამოყენების გადმოიყვანეს მოსახლეობა და ჟურნალისტები აქ ხარის გადმოიყვანეს და გამოიყვანეს რუსული ხომალდის მგზავრები სამარშლო ტაქსებითა და ავტობუსით. რამდენიმე წუთი გაგიბნებით იაკი მიბაწვეთ დამი გარეგარეთ გავაწვეთ რუსების გამო მოგებიდა გადავხდები.
არავინ გეუბნებოდა რომ ეგ იყო მოწოდება. ეგ იყო მაგრამ